ეხა გავიცინოთ ეს აკია ბარბაქაძის ამბავი, ოქროები ამოყავათ რა, ძალიან მაგარია რა. ოქროს ძოდი, ოქროს უნიტაზი, ოქროს რაღაცა, ოქროს რაღაცა. მაგარია, ოქროს რაღაცა. იდა რაღაცაა ტიპი. აი არა, არც ის არ არის, არც ის არ არის, არა, ოქროს რაღაცა. მაგარია. ოქროს რაღაცა. ეს ოქროს რაღაცა. ოქრო პელეყა ძალიან ოქროს რაღაცა. რა რაღაცა. აცი ეგრე მე ეგრე მოვიხსენიებ ხოლმე ოქროს რაღაცა რა. ეხა ეს რაღაცა როგორ ჩადის კარდაკარ რომ მოძრაობენ ეგ და ის ჯაფარიძე ეგ არის ძალიან მაგარი ეს ერთ-ერთი ოქროს რაღაცა ჩადის მეტროში. ოქროს მოიცადე. ხო და ხელი იყო ხელი მაგარი ოქროს რაღაცა მეტროში რა. ძალიან მაგარი რამე არის კარდაკარ რომ მოძრაობენ ეს და ისა წიწვი რა. კარდაკარ აი რა ხდება საერთოდ დედამიწაზე მსოფლიოში საქართველოში და ესენი კარდაკარ მოძრაობენ და ერთი ძალიან მაგარი რაღაცა დაუმზადეთ ამათ რა. აი თუ შეიძლება ვისთან მიდიან სახლში ნახეთ რა. ნახეთ უბრალოდ რა. აგინებ იმას, ვინც მამას უნდა, შენ გერა იმის, რაც მამას უნდა, და ფიქრობ იმას, რაც მამას უნდა, შემსწრელი გინდა და მამასაც უნდა, სასწაულზელი როგორც მამას უნდა, სამშობლო გესმის როგორც მამას უნდა, და ხოცავ ყველას, ვინც მამას უნდა, არ მისმენ მე, რადგან მამას არ უნდა. შენ გახარ მამას, შენ ახმარ მამას, შენ ახმარ მამას, შენ დამხალ მამას. მივიდნენ ივან გროზნისთან მივიდნენ. ივან იმედი და ცოტა შეეშინა მას ვაიმე ვინ დამადგაო. აი თუ არ ეშინიათ ამათ რუსებს აი. Вот что красиво твоя აი კარდაკარ გლაზოკში რო გაიხედეთ აი ესენი რო გაეჩიდნენ მაგარია. მაგარია. ვაიმე რა ძალიან მაგარია რა. ვაიმე, ეხა მინდა გავუშვათ ძალიან მაგარი რა ეხა აი პროსტო გავუშვათ ეს ესე იგი ჩერგოს და გიგას ისტორია რა, როგორ დაიწყო ესე ვთქვი მათი love story რა, თუ შეიძლება ეს ძალიან მაგარია, აი თუ ძალიან მაგარი რამეა, თუ შეიძლება რა. ჩერგო გიგა როგორ გაიცანია და მიშამ გამაცნო მე მაგის და მაგარია ძალიან. გველი რო ახტება თავზე ნერვიული გველი. ნერვიული გველი რო ახტება თავზე ძალიან მაგარია. ესე გაუმწარა აი კაცი სიწყლე ოღონდ მართლა გაუმწარა. გაუმწარა ცხოვრება, გაუმწარა აი იყო თავისთვის რაღაც ვერ აჩერებენ, ვერ აჩერებენ ძალიან მაგარია..